საქართველოს პირველი პირი ოფიციალური ვიზიტით თურქეთში უკვე მეორე დღეა იმყოფება. გიორგი მარგველაშვილის სხვადასხვა ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას და ქართველი ენის ფაკულტეტის სტუდენტებს ხვდება. პრეზიდენტის ვიზიტის დეტალებს ნიკა გავლიშვილი მოგიყვებათ. საქართველოს დელეგაცია გიორგი მარგველაშვილის ხელმძღვანელობით თურქეთში ქალაქ ყარსში ჩავიდა. მარგველაშვილმა თურქ და აზერბაიჯანელ კოლეგებთან ერთად სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებში მიიღო მონაწილეობა. ქვეყნის პირველმა პირმა თურქ და აზერბაიჯანელ კოლეგებთან ერთად ტრანსანატოლიის ბუნებრივი გასადენის პროექტის საძირკვლის ჩაყრის ცერემონიალში მიიღო მონაწილეობა და შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართა. დღეს ისტორიული დღეა. ჩვენ მონაწილეობას ვღებულობთ ტრანსანატოლიის ბუნებრივი გასადენის ტანაპის საძირკვლის ჩაყრის ცერემონიაში. და ახლავე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროექტი წარმატებული იქნება. აღნიშნული თქმის საფუძველს გვაძლევს ჩვენი სამი ქვეყნის უკვე არაერთი მიმართულებით განხორციელებული ნაყოფიერი პროექტები. ქვეყნის პირველი პირი ვიზიტის ფარგლებში ქართულ დელეგაციასთან ერთად ქალაქ ყარსის კავკასიური უნივერსიტეტის ქართული ენის ფაკულტეტის სტუდენტებსაც შეხვდა. შეხვედრისას პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა თუ რა მნიშვნელობა აქვს თურქეთში ქართული ენის შესწავლას. ბუნებრივია, როდესაც ჩამოვედი ყარსში, მე არ შემეძლო, არ შევხვედროდი იმ ადამიანებს, ვინც ქართული ენა, ქართული კულტურა გაიხადა თავის შესწავლის საგნად. მე შევხვდი სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ ქართულად, რომლებიც მომავალში იმ ძალიან მნიშვნელოვან თანამშრომლობას, რაც არსებობს საქართველოსა და თურქეთს შორის, ამ სტრატეგიული თანამშრომლობის რეალური ელჩები იქნებიან და მოემსახურებიან აი ამ ჩვენ ერებს შორის მეგობრობას ყველა მიმართულებით. გიორგი მარგველაშვილის ვიზიტი თურქეთში გუშინ დაიწყო და დღეს დასრულდება.